უკვე რამდენიმე თვეა უმშევრები პერმანენტულ აქციებს მართავენ და სახელმწიფოსაგან ქმედითი ნაბიჯების გადადგმას ითხოვენ. ხალხის მოთხოვნა არის სამსახური, სამუშაოები და თუ არ არის სამუშაოები და ვერ უზრუნველყოფს სახელმწიფო, მთელ მსოფლიოში ასეა. ეხმარებიან სოციალური დახმარებით. ეს არის კანონმდებლობით გათვალისწინებული და არა სამათხოვრო მინიმუმებით, ხან ფქვილი და ხან ხუთი მანეთი. უმშევართა კავშირი, რომელიც გასული წლის ნოემბერში შეიქმნა, ხელისუფლებისგან შრომის ბირჟის შექმნას ითხოვს, სადაც უმშევრების რეგისტრაცია მოხდება. გვაქვს ძალიან მყაფიოდ ჩამოყალიბებული, უნდა შეიქმნას დასაქმების სამსახური, უნდა შეიქმნას ისეთი სამსახური, რომელიც ერთდროულად იქნება დაკავებული უმშევართა რეგისტრაციის და უმშევართა დასაქმების. ეხლა რისთვის არის საჭირო რეგისტრაცია? იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დაწესდეს კანონი უმშევართა შემწეობის შესახებ. შესაბამისი მოთხოვნები კავშირმა საქართველოს პრეზიდენტს, მთავრობასა და პარლამენტს უკვე გადაუგზავნა. ჩვენ ვიბრძოლებთ მანამდე, ვიდრე ამ ქვეყანაში უმუშევრობასთან დაკავშირებით სერიოზული ბრძოლა არ დაიწყება. ან ამ ქვეყანაში უმუშევრობის პრობლემა დამარცხდება, ან ესენი არ იქნებიან თავის ადგილებზე. ოფიციალური სტატისტიკით დღეს ქვეყანაში 317,000-მდე უმუშევარია. ბოლო წლებში უმუშევართა რიცხვი პერმანენტულად იზრდება. თუ კი 2000 წელს უმუშევრები ქვეყანაში ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის 10.3% შეადგენდნენ, 2010 წელს ამ ციფრმა 16.3%-ს მიაღწია. უმუშევართა რაოდენობას ახლა რო აცხადებს მთავრობა არის 16%, ჩვენ მაგას არ ვეთანხმებით, რა თქმა უნდა. მაგრამ სტატისტიკის სამსახური როგორ არის, ესე იგი, აი ამ პროცენტებს აცხადებს ჩეულებრივ გამოკითხვის მიხედვით. ხო, და ესე არ უნდა ხდებოდეს, გამოკითხვა და ოფიციალური რეგისტრაცია. მაგრამ თავრობას ეთყობა ეშინია დაასახელოს ზუსტი რიცხვი. იმიტომაც არ არის შექმნილი, უბრალოდ გაუქმებულია ეს სამსახური. როგორც საქსტატის ოფიციალურ ვებგვერდზეა განმარტებული უმუშევრობა საქართველოში, შრომის საერთაშორისო მეთოდოლოგიის მიხედვით ითვლება. კერძოდ კი უმუშევარია 15 წლის და უფროსი ასაკის ადამიანი, რომელიც 1 საათითაც კი არ მუშაობდა გამოკითხვის მომენტის წინა 7 დღის განმავლობაში, ეძებდა სამუშაოს ბოლო 4 კვირაში და მზად იყო მუშაობის დასაწყებად მომავალი 2 კვირის მანძილზე. ვარ 24 წლის, არ მუშაობ ვარსად და სამსახურს ვეძებ, მაგრამ ვერ ნახე სამსახური. და მსურშო ვიმუშაო რა, ნებისმიერ სამსახურს არ აქვს პრობლემა, ვიმუშაებ და რას გავაკეთებ. თავარი ხალხი ფასი იყოს და ვიმუშაო. საქართველოს მთავრობამ უმშევართათვის კომპენსაციის გაცემა 2006 წლიდან შეწყვიტა და თითქმის ერთადერთი ქვეყანა დარჩა მსოფლიოში, სადაც უმშევრების შემწეობა არ არსებობს. უმშევრობის კომპენსაცია სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა რაოდენობით და სქემით განისაზღვრება. ბელორუსიაში კომპენსაციის ყოველთვიური რაოდენობა 20 დოლარს შეადგენს, ანუ დაახლოებით 32 ლარს. უკრაინაში 845 гривнас, ანუ დაახლოებით 41 ლარს. რუსეთში მინიმალური კომპენსაცია დაახლოებით 50 ლარია, მაქსიმალური კი 285 ლარი. კომპენსაციას იღებენ მეზობელ სომხეთშიც და აზერბაიჯანშიც. სომხეთში საშუალოდ 70 ლარის ეკვივალენტი, აზერბაიჯანში 371 ლარის. ჩვენ და მოვახდინოთ, მოახერხოთ ხალხის გადამზადება და მათი სწორი პროფესიონალური ორიენტაცია, აცხადებს პრეზიდენტი, რომელიც თავის საპრეზიდენტო ვადის ამოწმებს. ვარდების რევოლუციის შემდეგ ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რომელიც მთავრობამ უმუშევრობის დონის შესამცირებლად გადადგა, ფართომასშტაბიანი სტაჟირების პროგრამის წამოწყება იყო. 2006 წლის 5 ოქტომბერს თვითმმართველობის არჩევნები იყო დანიშნული. არჩევნებიდან 2 თვით ადრე, 4 აგვისტოს კი საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ახალი ინიციატივით გამოვიდა. თითოეულ ჩვენგანს, უმუშევრებს, დაუსაქმებელ მოქალაქეებს, ისევე როგორც ქართული ბიზნესის წარმომადგენლებს. მე მინდა თხოვოთ ყველას აქტიურად ჩავერთოთ ამ პროგრამაში. 1 სექტემბრიდან ჩვენ მივიღებთ განაცხადებს, როგორც შრომის სტაჟირების სურვილებისგან, ასევე თვითონ ბიზნესის წარმომადგენლებისგან და 18 სექტემბრიდან პირველმა ხალხმა უკვე უნდა დაიწყოს ასეთ სახით მომზადება საქართველოში. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ამ ადამიანების რაოდენობა იყოს მაქსიმალურად დიდი, მაქსიმალურად გაზრდილი. პროგრამისთვის ბიუჯეტიდან 24 მილიონი ლარი გამოიღო და მოქალაქეებს სამი თვის განმავლობაში კერძო სექტორში სტაჟირების გავლის საშუალება მიეცათ. მონაწილეთა რაოდენობა 50,000 ადამიანით განისაზღვრა და თითოეულს 150 ლარი სტიპენდია დაენიშნა.
Официальный монацемебит, ам программа шикохнис масштабит, отхиета шуидас озде тексмети сатар мучаерто. Чоен ту давак урда битимас ром арт мадзиебелс, самушаус мадзиебелс да арт дамсак мебелс, аре валеботат конкретул квалификациебис, эрчем тхоаши, дасахелеба меорешем тхоаши, мотхона, акеден гамом динар зален знели, мазе саубари ром, айсе огадам задебис программа, и туметес ту гави туалис инепт, им типис дасак мебелс, рогурт саут, кат мартлац дасуптавеба, ан рагат исети механикури самушау, ромелсат, кат мартлац гадам Мартлац, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული მონაცემებით მოქალაქეებმა სტაჟირება შემდეგ პროფესიებში გაიარეს: დამლაგებელი, დასუფთავების სამსახურის მუშაკი, სადაზღვეო აგენტი, სარეკლამო აგენტი, დისტრიბუტორი, დაცვის თანამშრომელი, მაღაზიის გამყიდველი, მიმტანი, გადამზიდველი და პრესის დისტრიბუტორი. თავიდანვე ჩანდა, რომ ეს პროგრამა, ეგრეთ წოდებული პროგრამა, არა რეალისტური იყო. Საერთოდ არანაირი კავშირი იმას დასაქმებასთან არ ჰქონდა. Ეს უფრო PR ტექნოლოგიებით გათვალისწინებული რაღაც აქცია იყო. Საქმე იმაში გახლავთ, რომ თუ ბიზნესს უნდა გაფართოება, მას სულ არ ჭირდება ბიუჯეტიდან დახმარება. Ხოლო თუ ბიზნეს გაფართოება არ აწყობს, ის არადოს არ აიღვანს დამატებით, არ დაექირებს ადამიანებს. Арасамтарубо организация საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დასაქმების პროგრამის კვლევა ჩაატარა და პროგრამაში მონაწილე მეწარმეებიც გამოიკითხა. Ეს იყო ანონიმური გამოკითხვა, მათ არის ურვეს, რომ ეს ხმამაღლა განგვეცხადებია. Ისინი აცხადებდნენ, რომ მათთან დაკავშირება მოხდა საგადასახადო დეპარტამენტიდან, საგადასახადო სამსახურიდან და მათ უთხრეს, რომ მათ უნდა დაესაქმებიათ ადამიანი. Აქ იყო ჩვეულებრივი ვაჭრობა რაოდენობასთან დაკავშირებით, საგადასახადო სამსახური უფრო მაღალ ციფრს ასახელებდა და ისინი უხსნიდნენ, რომ ამდენს ვერ დაასაქმებდნენ, საბოლოოდ იღებდნენ გადაწყვეტილებას რაღაც ოპტიმალურ ციფრზე. Შემოიყვანეთ ეს ხალხი. Ქვედა გეკონათ ამას, ერთ თვეში გეუბნებოდით და ორ თვეში. შემოიყვანეთ, შემოიყვანეთ. Программаში აქტიურად იყო ჩართული პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. Ადგილობრივი მცხოვრებლები დასასაქმებლად მან გაზის ბალონების მწარმოებელ ახლად გახსნილ ქარხანაში თავად მიიყვანა. თქვენ მოქმედება თა პრეზიდენტო დამთავრდა. რადგან მოვედი და თქვენი საწარმო ნახეთ. Მოვედი ჩემი წინასწარი პირობებით. ერთი 80-100 ადამიანს უნდა მოკიდოთ აქედან ხელი გარშემო. Და სამი თვე აქ დაასაქმო და შემდეგ რომლებიც საუკეთესო იქნებიან, მათ შორის დაასაქმოთ უკვე მუდმივად თქვენ საწარმოში. თანახმა ხართ? პირობა არის, რომ გააკეთებთ. ჩაუმართ ხელი. ჩაუმართ ხელი. შემოიყვანეთ ეს ხალხი. თქვენ რა გეკონათ ამას, ერთ თვეში გეუბნებოდით და ორ თვეში. შემოიყვანეთ, შემოიყვანეთ. პრეზიდენტის ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციით, ქარხანაში 400 ადამიანი იყო დასაქმებული. Თუმცა აღსანიშნავია, რომ ქარხანამ პროდუქციის გამოშვება ვერ შეძლო. Უფრო მეტიც, გახსნიდან რამდენიმე დღეში დაიხურა. Программаში მონაწილე მეწარმეები და დასაქმებულები აცხადებდნენ, რომ პროგრამა არარეალისტური იყო და მხოლოდ სამი თვის განმავლობაში თანხის მიღების საშუალებას იძლეოდა. Ეს იყო უბრალოდ პროგრამა, რომელიც გააკეთეს ბუტაფორიულად. Ვითომ დასაქმება მიდიოდა, იქ რა თქმა უნდა ზოგიერთი შეარჩიეს, რომელიც ნამდვილად მუშაობდა, მაგრამ ძირითადად ტყუილა იყო ხალხი გაფორმებული. როგორ ორგანიზაციაში გაიარა? Რაღაცა სამშენებლო ფირმა იყო, არ მახსოვს, ნამდვილად ოგითხა, ურად მიდიოდი, ხელს ვაწერდი და ორი თვე იყო, არა თუ რამდენი ხანი გაგრძელდა ეგა? სამი თვე, ხო, აი ეს იყო და ეს. Იმიტომ რომ ხო, ვაჭირებული ვიყავი რა უნდა მექნა ბავშვების შესანახად, რაღაცა წყალწაღებული ხავს ეკიდებოდა, ამიტომ დავთანხმდი ამას და დღეს უკვე ამის დრო აღარ არის. Арафер риск გაგზელების პერსპექტივა, ეს იყო პატარა პროგრამა, დამთავრდა და მოლჩა. Ყავდა რამოდენიმე დასაქმებული, მაშინ რო იყო 150 თუ 200 ლარიანი საშირი სისულელე. განაცხადი შემოვიტანე და შემდეგ გამომიგზავნე. ის რა თქმა უნდა იყო საარჩევნო, როგორ ვთქვა, საარჩევნებისთვის. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით აღნიშნული პროგრამით მუდმივი სამუშაო ადგილი 10000-მა ადამიანმა მიიღო. პროგრამით კმაყოფილი იყო საქართველოს პრეზიდენტიც. მე ვარ პრინციპში კმაყოფილი უმუშევრობის დაძლევის პროგრამით, რომელიც ჩაშენ დავიწყეთ. Იყო ბევრი ხარვეზები, ხა პირველი ასეთი პროგრამა იყო. მაგრამ 10000-მა ადამიანმა იშოვა სამუშაო და კიდევ ამაზე ბევრად მეტმა ყოველ შემთხვევაში თავის როლი დროებით მაინც იპოვა და თავის ფუნქცია დროებით მაინც იპოვა. იქ იყო დარღვევები, იყო ბოროტად გამოყენება, ამის იცით კარგად, მე ბევრი საყვედური ვითხარი თავის დროზე წინამორბედს, თქვენსას, ჯიბაშულს.
Официалур монацемебс ари тахмебиан экспертеби. Сакартвелос економиста асоциациям кулева чаатара да куекнис масштабит 39 сацармо гамоигитха, садац ахнишнули програмит стажиребас 417 адамиани гадиода. Тумца програмис дасрулебидан 1 цлис тавзе ам програмит дасакмебулебис мхолд 7%, ану 30-амде адамиани ганагрдзобда мушаобас. Экономистебс квалифери шоузелят ро датвалон, хо рата хац икина гамоқопили. Рачдажда эс проект. Рамдени кац ик дасакмна мак проекти холот укатеш шемтхоаши рамодени ме асаули. Атасзе царарла укатеш шемтхоаши ора 300 ту кац ту дасакмта. Да хла ту гавпот им пирвел этапзе гамоқопил 22 миллион. Хо гамоқивару заан жюри дасакмеба ариас. Ориента швидицлис меурена хевридан куканаши политикури витаре бадайдзаба. Оцдахут сектеберс, тавдатус опилма министрма Иракри Окруашвулма, сакартвелос президенти да мтавроба коррупцияши саджаро дааданашаула. Дгес рогор гонят саакашвилис оджахис коннебис капитализация ра цифрებში гамоихатеба. Ар вици, намдвилад вер гетквит? Рамдениме миллиардиц. Ეს არის? Ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მძიმე გაკვეთილი. ოქროაშვილის ამ განცხადებიდან 9 დღის გასვლის შემდეგ 4 ოქტომბერს სააკაშვილი მთავრობის გაფართოებულ სხდომას აწყობს და სხვა სოციალურ პროექტებთან ერთად დასაქმების ახალი მასობრივი პროგრამის შესახებ აკეთებს განცხადებას. Და მე გთავაზობთ რომ გავაკეთოთ დასაქმების ახალი პროგრამა, სადაც 5-6 თვის განმავლობაში გადაუხდით ხალხს ხელფას მინიმალურს და გავაკეთოთ ეს 100,000 ადამიანს. წინა პროგრამა იყო დაახლოებით 50,000 ადამიანს. 100,000 ადამიანს დაწყებული აქედან ეტაპობრივად. Რა თქმა უნდა, ეს არის რთული პროცესი და ამას სჭირდება ასევე დამსაქმელებების ჩარევა ამ საქმეში, ხო? Თუმცა პროგრამის განხორციელება მაშინვე არ დაწყებულა. 7 ნოემბრის საპროტესტო აქციის დაშლის შემდეგ წარმოქმნილი დაძაბულობის განსამუხტავად საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი 25 ნოემბერს თანამდებობიდან გადადგა და ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები დანიშნა. 2008 წლის 5-ია. Социальные проекты без განხორციელება სააკაშვილის გადადგომის შემდეგ დაიწყო, მათ შორის დასაქმების პროგრამაც. Программის სახელწოდებაც შეიცვალა და მას დაერქვა საპრეზიდენტო პროგრამა, თუმცა რეალურად ნამდვილ სახელში იქ საპრეზიდენტო პროგრამა არ ფიგურირებდა, თუმცა საინფორმაციო მასალებში ეს გადიოდა როგორც საპრეზიდენტო დასაქმების საპრეზიდენტო პროგრამა, აქ იყო ძალიან ბევრი ისეთი ნიშანი გამოყენებული, ვთქვათ, იგივე ხუთიანები თვითონ ამ საინფორმაციო საშუალებებში, რომელიც უფრო ერთ პარტიასთან ასოცირდებოდა და ეს იყო ერთის ხრ რაღაც წინა საარჩევნო კამპანიის ძალიან გამოკვეთილი ნაწილი. დასაქმების პროგრამა Программа მართლაც 5 დეკემბერს ამოქმედა, რომელშიც მონაწილეობა 100,000-მდე ადამიანს შეეძლო. Президентის მიერ ინიცირებული 6-თვიანი პროექტის ნაცვლად პროგრამა 3 თვით განისაზღვრა. Программа, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტს 65 მილიონი ლარი დაუჭდა, თავიდანვე არაორგანიზებული და ქაოტური იყო. საგამოფენო ცენტრს მონაწილეობის მსურველთა უზარმაზარი ნაკადი მიაწყდა. Რიგში მდგომი 55 წლის მანდილოსანი, რომელსაც დასაქმების პროგრამაში მოხვედრა სურდა, გული შეტევით გარდაიცვალა. ხანში შესული იყო, მე მგონი და მე ვნახე რომ შეასვენეს გადაფარებული ქონდა თავზე. ხომ შეიძლება და ცოტა აი რაღაცა ორგანიზაცია და რაღაცა ისე გაკეთებულიყო რომ ცოტა უკეთესი მდგა აი ხალხი წვეტენ ერთმანეთს ამას ხო აბსოლუტურად აზრი არა აქვს ასეთ რაღაცას. პროგრამა საეჭვს ხდიდა აგრეთვე მეწარმეების მიერ გამოცხადებული ვაკანსიების რაოდენობაც. საქართველოს რკინიგზამ 13,957 ვაკანსია გამოაცხადა. სახალხო ბანკმა 4,422. საქართველოს ბანკმა 1,472. ბლოკჯორჯიამ 1,472. ესპემ კი 1000-მდე ვაკანსია. თითქმის ყველა ქალაქში საქართველოს რკინიგზას აქვს თავისი სტრუქტურული ქვედანაყოფი. Садац ეს ხალხი, სადაც ამ ხალხს ელოდებიან. Თუ რა შედეგები გამოიღო დასაქმების პროგრამებმა, არც ერთ სახელმწიფო უწყებას ინფორმაცია არ აქვს. პასუხი ვერ მივიღეთ ვერც კომპანიებიდან. ჩემს ირგვლივ იყო ჩემი ოჯახის წევრები, მეგობრები, მეგობრის შვილები, გაცილებით ახალგაზრდები ჩემზე უმაღლესი განათლებით, იმათგან არავინ არ ვინახია იმ პროგრამით დასაქმებული. ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო იმ პროგრამით არავინ არ დასაქმებულა. არჩევნების წინა პერიოდი დაურიგეს ხალხს, დაპირდნენ ესა რაღაც და დამთავრდა მე ყველაფერი. რის დასაქმება, რა დასაქმება, ეგრე არ ხდება დასაქმება.
დასაქმების პროგრამებს წინასაარჩევნო კამპანია დაფასებენ ექსპერტებიც. წინასაარჩევნო პერიოდის ემთხვევა და ამის პოლიტიკური დატვირთვა გაცილებით მეტი იყო ვიდრე საბოლოო შედეგი დასაქმების ხრივ. ეს ერთი და მეორე ხრივ თავად დასაქმების პრობლემის მოსაგვარებლად ესეთი პროგრამებით, როცა ქვეყანაში კატასტროფულად ცუდი ვითარება დასაქმების კუთხით, ასეთი პროგრამებით რაიმე ხელშესახები შედეგების მიღწევა შეუძლებელია. აი მართულებთ, ყველა მერთად ვიმუშაოთ. უმუშევრობის პრობლემის გადაჭრა მთავრობამ შემდგომშიც არაერთხელ სცადა. 2008 წლიდან დასაქმების ხელშემწყობ ღონისძიებებს მთავრობის ხუთწლიან გეგმაშიც პრიორიტეტული ადგილი ეკავა. ერთიანი საქართველოს სიღარიბის გარეშე 2008-2012 წლების პროგრამაში, რომლის პრეზენტაციაც 2008 წლის დასაწყისში გაიმართა, დასაქმების სამი მიმართულება მკაფიოდ იყო გამოკვეთილი. მზარდი ეკონომიკური აქტივობის შედეგად გაიზრდება დასაქმება. 10 მილიარდამდე მოცულობის უცხოური ინვესტიცია უზრუნველყოფს 200,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნას. შეიქმნება 200-ზე მეტი სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმო. დასაქმდება 10,000-მდე ადამიანი, ხოლო პროცესში ჩართული იქნება 100,000-მდე პირი. სრულფასოვნად ამოქმედდება ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. ინდუსტრიული ზონა მოიზიდავს 1,900,000,000-მდე ინვესტიციას და დაასაქმებს დაახლოებით 20,000 ადამიანს. ჩვენ ეს პრიორიტეტები დეტალურად შევისწავლეთ. პრიორიტეტი პირველი. 10 მილიარდი დოლარის უცხოური ინვესტიცია და 200,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნა. 2012 წლის ბოლომდე დარჩა რამდენიმე თვე, თუმცა საქსტატის ოფიციალური მონაცემებით ამ პერიოდში მხოლოდ 4 მილიარდ დოლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, რომელსაც დასაქმებაზე განსაკუთრებული ეფექტი არ მოუხდენია. ყველანაირი ინვესტიცია არ არის ერთნაირი ბუნების. არის ინვესტიციები, რომელიც მიდის ეკონომიკის რეალურ სექტორში და ის, რა თქმა უნდა, უშუალოდ მას აქვს ზეგავლენა დასაქმებაზე. იმიტომ რომ თუ იქნება ახალი საწარმოები, იქნება ახალი სამუშაო ადგილები, თუ ჩამოდის ახალი ტექნოლოგიები, საჭიროა კადრების კვალიფიკაციის ამაღლება. ანუ ეს სერიოზული პროექტებია. მაგრამ თუ ინვესტიციები ფოკუსირებულია მთავრობასთან უძრავ ქონების სექტორში, ეს ამას არანაირი ზეგავლენა დასაქმებაზე არ აქვს. ჩამოვიდა რომელიღაც არაბი ინვესტორი და იყიდა მიწა. მერერა. ან იყიდა რაღაც დიდი გრანდიოზული შენობა. მერერა. რაშვაშია დასაქმებასთან. და მე უკეთესად გაყიდა. ხო, ფიქსირდება რომ ინვესტიცია, მაგრამ მე რა არავინაც არ დასაქმებული. საქსტატის ინფორმაციით 2006 წელს დასაქმებულთა რიცხვი 1,757,000 იყო. 2007 წელს 1,704,000. 2008 წელს 1,602,000. 2009 წელს 1,656,000. 2010 წელს კი 1,628,000. პრიორიტეტი მეორე. შეიქმნება 200-ზე მეტი სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმო. დასაქმდება 10,000-მდე ადამიანი, ხოლო პროცესში ჩართული იქნება 100,000-მდე პირი. სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელშეუწყობს სამთავრობო პროგრამის 100 ახალი გადამამუშავებელი საწარმო სოფლად ეფექტიანად განხორციელება. ჩვენ დავინტერესდით, თუ რამდენი საწარმო შეიქმნა და რამდენი ადამიანი დასაქმდა ამ პროგრამის ფარგლებში. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ინტერვიუზე უარი განგვიცხადა, თუმცა საწარმოების სია მოგვაწოდა, რომლებიც არა ამ პროგრამის ფარგლებში შეიქმნა, არამედ პროექტის ინიცირებიდან გაცილებით ადრე. ეს პროექტები 10-წლეულის გამოწვევა საქართველოს მიერ იყო დაფინანსებული. ის, რომ სოფლის მეურნეობის სექტორი ვერ ვითარდება, ამას ადასტურებს საქსტატის ოფიციალური მონაცემებიც. 2007 წელს სოფლის მეურნეობაზე, ნადირობაზე, მეტყევეობაზე და თევზჭერაზე დაქირავებით დასაქმებულთა რიცხვი 22,200 ადამიანი იყო. 2008 წელს 20,200. 2009 წელს 18,100. 2010 წელს კი 18,500. გარდა ამისა, ბოლო 4 წელიწადში ამ დარგში განხორციელებული ინვესტიციების მოცულობა მხოლოდ 48 მილიონი დოლარია, რაც მთლიანი ინვესტიციების მხოლოდ 1.3%-ია. პრიორიტეტი მესამე. 2012 წლის ბოლომდე ინდუსტრიული ზონა ამოქმედდება, სადაც 20,000-მდე ადამიანი დასაქმდება. დღევანდელი დღე ეძღვნება მთლიანად საქართველოს. 2008 წლის 15 აპრილს მიხელ სააკაშვილმა ფოთის ინდუსტრიული ზონის პროექტის საზეიმოდ გახსნა. უახლოესი 50 თვის განმავლობაში ფოთის ახალ ინდუსტრიულ ზონაში ჩაიდება 200 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია, ეს მინიმუმია და ბევრად უფრო მეტი ჩაიდება, ამაში დარწმუნებული ვარ, და დასაქმება 10,000 ჩვენი თანამემამულე. შეიქმნება 400-ზე მეტი სამწარმო ობიექტი და ზოგადად საწარმო. ახალი ინდუსტრიული ობიექტები და ახალი ცენტრები რეგიონში კომერციული საქმიანობის. სამუშაოები აქ დამთავრდება წელს 2009 წლის აპრილში, ანუ პრეზენტაციიდან 1 წლის შემდეგ პრეზიდენტი ინდუსტრიული ზონის განვითარებაზე კიდევ ერთ განცხადებას აკეთებს და ზონაში 400 საწარმოს გახსნის ნაცვლად უკვე 100 საწარმოს გახსნაზე საუბრობს. ჩვენ ბოჭი ვქმნით, შევქმნით თავისუფალი ეკონომიკური ზონა.
ვაპირებ რომ დავთვალიერ რომ იქ ასევე ინფრასტრუქტურული სამუშაოები. ჩვენ ველით რომ უახლოეს ერთ წელიწადში 100 კომპანია დარეგისტრირდება ქუჩაში. ეს ნიშნავს 100 კომპანიაში მინიმუმ 50-დან 100-მდე კაცი რომ დასაქმნეს დამატებით. ფოჩი არსებული მოსამოსახლეო რესურსი ნამდვილად ამას არ ეყოლა. პირველი პრეზენტაციიდან 47 თვე გავიდა. როგორც რაკია მენეჯმენტში განგვიცხადეს, ზონაში ამ ეტაპზე რეგისტრირებულია 120 კომპანია, რომელთა სიაც კონფიდენციალურია. საწყის ეტაპზეა ეს საწარმოები, ასე ვთქვია, ხო, გადამამუშავებელი საწარმოები ნენელა იწებენ აქტივობას. ამჯერად ერთი მუშაობს, ბრინჯის გადამუშავება, თუ და 500000 ინვესტიცია ჩადო პირველადი თავის წერში და აპირებს, რომ განავითაროს და 1,000,000-მდე ავიდეს ინვესტიციები. დაახლოებით 10 კაცი გავს თვითონ მე როგორ შეიძლება დასაქმებული. დანარჩენი საწყობებია, ზოგს აღებული აქვს რა საწყობი, სასაწყობო პარტია და სხვადასხვა ინტენსივობით შემოავთ გავს პროდუქცია. ერთიანობაში ინდუსტრიულ ზონაში 30 მილიონ დოლარამდე ინვესტიცია განხორციელდა და ნაცვლად პრეზიდენტის მიერ დაპირებული 20,000-ისა დასაქმებულია 250-მდე ადამიანი. ეს მე კიდევ ვაპირებ შეხვდე ბიზნესმენებს ქუთაისებს და ცალკე დეველოპერებს მათ. მიხეილ სააკაშვილი მოსახლეობას დასაქმება სხვადასხვა საწარმოების გახსნის პრეზენტაციებზე წირდებოდა. კიდევ ერთი ინდუსტრიული ზონა, სადაც 2011 წლამდე 15,000-მდე მოქალაქის დასაქმება იგეგმებოდა ქუთაისშია. 2009 წლის აპრილში ქუთაისის ინდუსტრიული ზონის პრეზენტაცია თავად პრეზიდენტმა გამართა. მე ძალიან არ მიყვარს აქ ხელცარიელს ჩამოსვლა. ამიტომ ახლა ჩამოვედი. ასევე გარკვეული საჩუქრებით. საჩუქარი ნომერ 1. ერთი ქარხანა დაშლილია და მოდის და გემზე დგას უკვე და სამთვეში იქნება პირველი პროდუქციის გამოშვება თქვენს მიერ ამ ქარხანაში ქუთაისში ავტოქარხნის ტერიტორიაზე. საჩუქარი ნომერ 2, მეორე ქარხანა ვენტილატორები და კონდიციონერები კიდე დაჭირდება 2-3 თვე, მაგრამ თქვენ ამუშავებთ ამას და იქნება თქვენ ტერიტორიაზე. საბოლოო ჯამში 12 ქარხანა ჩამოგიტანეთ ქუთაისში. ქუთაისში იქნება დღეს ქუთაისის ინდუსტრიული ზონა, რომელიც უახლოეს თვეებში და ერთი წლის განმავლობაში დაასაქმებს 5000 ქუთაისელს. ჩვენ ხალხს უბრალოდ ვაძლევთ საშუალებას ძიმე შრომით ირჩინონ საკუთარი თავი. ჩვენ უახლოეს 2 წლის განმავლობაში ქუთაისში შევქმნით 25000 მუდმივ ანაზღაურებად სამუშაო ადგილს ქუთაისელებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ყველაზე მეტად ამას იმსახურებს. მინდა ყველას და პირველ რიგში ჩემ თავს და საქართველოს მიულოცო ეს დიდი ეკონომიკური გამარჯვება. თავისუფალი ინდუსტრიული ზონების ისტორია საქართველოს. ერთი წლის შემდეგ ინდუსტრიულ ზონაში არსებულ ვითარებაზე სიუჟეტი სტუდია მრავალკუთხედმა მოამზადა. ზონაში, სადაც ერთ წელიწადში მინიმუმ 5000 მუდმივი სამუშაო ადგილი უნდა შექმნილიყო. სულ 7 თვეა რაც დავიწყეთ მონტაჟი ქარხნების. დღეს დაკავებული 450 კაცი სამსახურში. ეს არის მშენებლობა, ეს არის ასაწყობი ხაზი, ეს არის მონტაჟი და ასე შემდეგ. თუმცა თანამშრომლები მაშინ სულ სხვა მონაცემებს ასახელებდნენ. მთლიანი სიმძლავრით არ არის დატოტვილი ჯერ ქარხანა თვითონ. და ამდენად არ არის მართლა. ქართველი, ქართველი სამომავლოა რა ის. 50%-მდე. 50%-მდე. გახსნიდან 3 წლის შემდეგ ზონაში 12 საწარმოს ნაცვლად 3 ქარხანა ამოქმედდა, სადაც დასაქმებული იყო 900-მდე ადამიანი, თუმცა პრობლემები შეიქმნა და მარტის ბოლოს 200-მდე თანამშრომელი დროებით შვებულებაში გაუშვეს. არის რაღაც გაუთვალისწინებელი ისინი შემთხვევები. დაი ვერ გავიდა საკონელი, იყო გენების გაჩერება, ზღვა გაიყინა რაღაცა და ეხლა ყველაფერზე ხომ არ ვილაპარაკებ. დას 200 გავაჩერეთ და გავუშვით სახლში, რომ დაისვენონ, მოიკრიბონ ენერგია და მთელი ძალით შეუდგეთ წლის ბოლოსთვის, რომ დავაკეთოთ ის ვალდებულებები შევასრულოთ, რაც აღებული გვაქვს სახელმწიფოს წინაშე. ვაპირებთ მაგ 200-ის დაბრუნებასაც და წლის ბოლომდე იქნება დასაქმებული 3000 ადამიანი. 2007 წლის 30 ოქტომბერს ლილოში ინტერპლასტის საზეიმოდ გაიხსნა. როგორც პრეზიდენტის ვებგვერდიდან ვიგებთ, აღნიშნული საწარმო ქართული ინვესტიციით შეიქმნა, სადაც 1000 ადამიანია დასაქმებული. სამომავლოდ რამდენიმე საამქროს გახსნის შემდეგ მუშახელის რაოდენობის გაზრდა 3000 კაცამდე იგეგმება.
2 წლის შემდეგ პრეზიდენტი ინტერპლასტის თანამშრომლებს ისევ ხვდება, თუმცა ამ საწარმოში დასაქმებულთა სულ სხვა მონაცემებს ასახელებს. რაც ყველაზე მთავარია ჩემთვის, აქ ხარ დასაქმებული 450 ადამიანი. დასაქმებული და ეს ნიშნავს იმას, რომ საწარმოს არ მხოლოდ არ შეუმცირებია მუშაობა ყველაზე რთულ პერიოდში და იცით, რომ ჩვენ ერთად გავხსენით ეს საწარმო 2 წლის წინ. არამედ არ შეუწყვეტია ფიქრი და ზრუნვა კიდევ უფრო გაფართოებას, ინოვაციასა და წარმოების საშუალების გაზრდაზე. დღეს ქარხანა დახურულია. ორიათას ექვსი წლის მაისში საქართველოს პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმა ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ახალსოფელში სამკერვალო ფაბრიკა გახსნა, რომელშიც 300-მდე ადამიანი იყო დასაქმებული. უახლოეს პერიოდში დასაქმებულთა რაოდენობა ადგილობრივი ხალხის ავა 500 ადამიანად. 500 ადამიანი მიიღებს ხელფას იმისათვის, რომ თავისი შრომით არჩინოს თავისი ოჯახი. ეხა დავალება აქვს აჭარის მთავრობის ხელმძღვანელს, რომ აი როგორც შეიქმნა ეს საწარმო, რომელიც ავა 500 სამუშაო ადგილამდე, ზუსტად ესევე წადი თურქეთში, დაველაპარაკოთ კიდე სხვა მეწარმეებს და ერთი წლის განმავლობაში მე მინდა აჭარაში 1000, 500, 2000, 2000-მდე დამატებითი სამუშაო ადგილი, მარტო სამკერვალო და საფეიქრო წარმოებაში. რამდენიმე თვეში ფაბრიკაც და კომპლექსში შემავალი ფერმაც დაიხურა და იქ დასაქმებულები უმუშევრები დარჩნენ. ის რომ კერძო სექტორში მუდმივი სამუშაო ადგილები არ იქმნება, საქსტატის ოფიციალური მონაცემებიდანაც ჩანს. 2006 წელს დაქირავებით დასაქმებულთა რიცხვი 63900 ადამიანი იყო. 2007 წელს 625400. 2008 წელს 572400. 2009 წელს 596000. 2010 წელს კი 618600. ექსპერტები თვლიან, რომ დაქირავებით დასაქმებულთა 70%-ზე მეტი საჯარო სექტორში, ანუ სახელმწიფო სამსახურში მუშაობს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები ანაზღაურებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში წმინდა კერძო სექტორში დაქირავებით მუშაობს სავარაუდოდ არა უმეტეს 200000 ადამიანის, რომელშიც შედის მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ბანკები, სამშენებლო კომპანიები და ამავდროულად. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანას ეკონომიკა არ აქვს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიძახით, რომ 4,400,000 ადამიანი ყავს, თუ ვიძახით, რომ 2,000,000 ყავს ჩვენ სამუშაო ძალა და აქედან მხოლოდ 10% არის კერძო ბიზნესში დაკავებული დაქირავებით, ეს ნიშნავს, რომ ქვეყანას ეკონომიკა არ აქვს და ისევე არ აქვს, როგორც არ ქონდა 2003-ში, ისევე არ აქვს, როგორც არ ქონდა 98 წელში. დასაქმებულად ითვლება თვით დასაქმებულიც. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში 1,000,000-ზე მეტი თვით დასაქმებულია. თვითდასაქმებულად ითვლება ადამიანი, რომელიც საკუთარ მეურნეობაში მუშაობს და გააჩნია საკუთარი შემოსავალი. თვითდასაქმებულთა აბსოლუტური უმრავლესობა დასაქმებულია სოფლად, საკუთარ ფერმერულ მეურნეობებში. აქვთ მიწის ნაკვეთი ან ყავთ პირუტყვი, რომლიდან მიღებულ პროდუქციას იყენებს როგორც საკუთარი მოხმარებისთვის, ასევე გასაყიდად. 3 ღორი მყავ ბურვაკი და 2 პატრა ისინი არიან მოზრები, წლისები არ არიან დიახ. ვიდრუათვისები. ერთი დეკეულა მყავ, კიდე ძროხა. 5 ლიტრა იწველი და იგემა. ეხლა გაშრა. გაზაფხულამდე მაისი თვით მაიგებს. ერთ 5 ლიტრას აწველით, იმე ვერ ავყიდით სახში ხო გინდოდა. ესპრესი მაინც ხო გინდა ერთ ძროხისა. რო აჭამო სახში ზამთარში. ესპრესი რო გაიყიდო 300 იმანეთისა არის. 300 იმანეთი მარტო ერთ ზამთარში გინდა. დევნა უნდა. თუკა უნდა ბევრი კვანდე და აბა საშუალება არ არის რომ იყოლიო კიდე. ლადო ბეჟიტაშვილი ცოლთან და შვილებთან ერთად საგარეჯოს რაიონის სოფელ წყაროსთავში ცხოვრობს. ამბობს, რომ მხოლოდ საქონლის ყოლით ოჯახს ვერ არჩენს და ამიტომ შემოდგომით მოსავლის აღების დროს დამატებით მუშაობა უწევს. არაფრით, მარტო 1000-ის ერთხელ მანქანით არის ხოლმე. აი სეზონზე თუ ვიღაცა სანხორბალია გამოსატანიან რაღაცა უნდა ხრეში რამე. ხალხი გაჭირვებულია და ვერ აკეთებს, ვერ ამუშავებს. თვეში ერთ დღე, ორ დღე თუ რაღაცა სამუშაო გამოჩნდება, ინდე ეგ არის. რამდენს გიხდიანს გააჩნია რა სადწახვალ რა ის იქნება. შეიძლება წახვიდე და მთელი დღე 30 მინეთი არ დაგჭეი. და თვეში ერთ დღე, ორ დღე არის ეგეთი. სამუშაოები არ არის. მანქანის გარეშე აბა აი ხან ბარვაზედაც წავსულ ვარ. ხან 15-20 მაინცზე მიმუშავნია. სისტემატიური არ არის. სისტემატიური როცა გაჭირდება ყველაფერზე რა სამუშაო
მიმუშავნია და ვიმუშავებ კაც. ოჯახს პატარა მიწის ნაკვეთიც აქვს. პატარა ადგილები არის მაქ ერთ მთლიანად 1 ჰექტარი მექნება, მაგრამ ის არ არის. ხანთა ფინანსება როცა სეზონია, მაშინ ფული არა გაქვს რომ მოეხნა და მაიყვანო და ათესო. როცა ის არის მაშინ გაჭირდება ხოლმე ზაფხულში და ძალიან კაძვირია და ტრაქტორები და ისინი და ჩემი თარაფერი და მითესნია. ლადო ბეჟიტაშვილის მსგავსად სოფლად დასაქმებულად 815000 ადამიანი ითვლება, რაც მთლიან დასაქმებულთა 57% წარმოადგენს. ჩვენთან ეკონომიკის რეალური სექტორის განვითარებაში გვაქვს სერიოზული პრობლემები. ძალიან მარტივ სტატისტიკა საერთოდ ძნელი აღსაქმელია, განსაკუთრებით ტელეეთერით როცა არის საუბარი, მაგრამ ძალიან მარტივ ციფრებს ვეტყვი. საქართველოს მოსახლეობის 57% ცხოვრობს სოფლად. ხოლო სოფლის მეურნეობის წილი მთლიან შიგა პროდუქტში არის 8%. ანუ ჩვენი მოსახლეობის 57% ქმნის ჩვენი ეკონომიკის 8%. ყედავთ როგორი ჩავარდნა. ეს არის პრაქტიკულად ღარიბი მოსახლეობა სოფლად. ოფიციალური სტატისტიკით სოფელში თვითდასაქმებიდან ყოველთვიური შემოსავალი 2010 წელს 7 ლარი და 80 თეთრი იყო, ხოლო სოფლის მეურნეობის პროდუქციის გაყიდვიდან 19 ლარი და 20 თეთრი. ჩვენი სოფელი დღეს არის რაღაც ქვიან ფეოდალურ ხანაში დაახლოებით თავისი წარმოებლობით და იქ ცხოვრები ადამიანები მიუთვალეს დასაქმებულს. ნიშანდობლივია კიდევ ერთი გარემოება. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგიის მიხედვით, რომელსაც საქსტატი იყენებს, თვითდასაქმებულად ითვლება საკუთარ მეურნეობაში 1 საათით ანაზღაურების გარეშე მომუშავე პირიც. ანუ პირი თუ საკვლევი კვირის განმავლობაში 1 საათით მაინც ხარშავდა მურაბას, ამზადებდა კონსერვს, თევზაობდა, ტყეში სოკოს კრებდა, არემონტებდა საკუთარ საცხოვრებელს, ან და უსასყიდლოდ ეხმარებოდა ნათესავს ან მეზობელს, უკვე თვითდასაქმებულად ითვლება. როცა განვითარებულ ქვეყნებში, როგორიცაა ამერიკის შეერთებული შტატები, იაპონია, ევროპის ქვეყნები, მექსიკა, ასეთ კატეგორიას დასაქმებულად მხოლოდ მაშინ თვლიან, თუ ისინი აღნიშნული საქმიანობით კვირაში მინიმუმ 15 საათით არიან დაკავებულნი. ექსპერტები თვლიან, რომ საქართველოში ოჯახურ მეურნეობაში უსასყიდლოდ მომუშავეთა დასაქმებულებისადმი მიკუთვნება ხელოვნურად ზრდის დასაქმებულთა რაოდენობას და ამცირებს უმუშევრობის დონეს, რაც თავის მოტყუების ტოლფასია. ასეთი კატეგორია საქართველოში თითქმის 900,000-ია. თვითდასაქმებულად ითვლება აგრეთვე რეპეტიტორები, კერძო ტაქსების მეპატრონეები, საცალო ვაჭრობით დაკავებული ფიზიკური პირები და სხვები. ამის გაყიდვაზეც არმანებები, რომ ორი კაპიკი ვიშო 10 თუ 7 7 იმყავს და იმას რომ საჭმელი მიუტანო და ეს ერთი სველი სარფეთკი მიუტანო, ბავშვ ამის საშუალება არ აქვს. ხოაცხადებინ რომ თვითდასაქმებულები არიან, აი თვითდასაქმებული ადამიანი და არა არ მაქვს მისი საშუალება. ვინის კი რა მისაცემი ის გამომიგზანის და მივცემ მე? ჩემი ბინა რომ ქონდეს აქ და კიდე რაღაცა 10 ლარს რო ვიშოვი იმას დავჯერდები. ამაში 2 10 ლიმონში 20 თეთრი უნდა დამჭეს, მეტი კი არა. ამ სიცივეში გაყინული ვდგავარ აგერ შაქრიანი ხალი. ვერ ვინახავ შვილო, რა შენახვა არის? ის სამშიროს პურსოში ლუკასო შეჭამ, ის არის? პატარა ხო გეუბნები, უკვე 2 კვირა არის. მე მისთვის 1 კილო მანიკრუპა არ მიყიდია და 1 ლარი ძის ფულილი აღარ მიყიდია. გარემოჭრობა შეიძლებაო. მიუხედავად იმისა, რომ გარემოვაჭრობა კანონით აიკრძალა და ნარგიზა გელბახიანის მსგავსად სხვა გარემოვაჭრეებსაც პრობლემები აქვთ, ისინი მაინც თვითდასაქმებულად ითვლებიან. საქართველოში 1,628,000 დასაქმებულიდან 618,000 დაქირავებით დასაქმებულია და 1,007,000 თვითდასაქმებული. განსხვავება ის არის, რომ სტრუქტურაა სხვა. მაგალითად, ესტონეთში 10 დაქირავებით მომუშავეზე მოდის 1 თვითდასაქმებული და საქართველოში თვითდასაქმებულთა რიცხვი 1,000,000-ია და დაქირავებით მომუშავეთ 600,000. მე მგონი დიდი სხვაობა და ანალოგიური სურათია თითქმის ყველა ქვეყანაში, აღმოსავლეთ ევროპაში. მე დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ იმ ქვეყნებზე, რომლებიც ჩვენთან ერთად დაიწყეს, ასე ვთქვათ, საბაზრო ეკონომიკის შენებლობა 20 წლის წინ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მაჩვენებელი დასაქმებულთა შემოსავალია. დასაქმებულთა 17.4% დღეში 1.25 ამერიკულ დოლარზე ნაკლებ თანხაზე ცხოვრობს. ანუ მისი ხელფასი საარსებო მინიმუმზე ნაკლებია. განვითარებულ ქვეყნებში შესაბამისი პროცენტული მაჩვენებელი ნულის ტოლია. დღეს იმდენად მძიმეა ვითარება, რომ ხშირად ადამიანები მართლა არიან დასაქმებულები, მართლა აქვთ შემოსავალი, მაგრამ ეს იმდენად ცირია, რომ მათ პრობლემები აქვთ არსებობასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, რომ ასეთი ადამიანიც არაიმდენად აქცენტს აკეთებს თავის შემოსავლის სიმცირეზე, რამდენადაც თვლის, რომ ის უმუშევარი. 2012 წელი საქართველოში საპარლამენტო არჩევნების წელია. 2013 წელი საპრეზიდენტო.
საქართველოს მთავრობამ 2011 წლის ოქტომბერში მოსახლეობას სტრატეგიული განვითარების 10 პუნქტიანი გეგმა მოდერნიზაციისათვის და დასაქმებისათვის წარუდგინა. დოკუმენტი, რომელიც 2011-15 წლებზია გათვლილი, მიზნად ისახავს სამუშაო ადგილების შექმნას და უმუშევრობის შემცირებას. Programis მიხედვით მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისათვის ყოველწლიურად მინიმუმ 70,000 ადამიანის დასაქმება იგეგმება. Კონკრეტულად კი გზების მშენებლობაზე 30,000, რკინიგზაზე 8,000, ჰესების მშენებლობაზე 13,000, წყალმომარაგების სექტორში ჩასატარებელ სამუშაოებზე კი 20,000 ადამიანი დასაქმდება. Რამდენიმე გამოხმაურება მივიღე. Мамука ჯუღელი მეც მინდა დასწრება 2012 წელი. საქართველოს პრეზიდენტი ახალი ინიციატივით გამოვიდა და სტუდენტების მასობრივი დასაქმების პროგრამის პრეზენტაცია გამართა, რისთვისაც ბიუჯეტიდან 12 მილიონი ლარი დაიხარჯება. ამიტომ ჩვენ გავაკეთებთ ამ 25,000-იან პროგრამას. ეს რაღაც ხელზე მიიღებენ 4-ზე ცოტა მეტი. ესე იგი ერთი თვე თუნდაც ეს, მაგრამ ეს არის ასევე შრომი, ეს არის ასევე ლიდერთა სკოლა, ეს არის ტექნიკური სასწავლებლები, სადაც ჩვენ გავატარეთ 27,000 ადამიანს, რომელთაც ვაძებთ იმ პროფესიას, რომელთაც ისინი ევროკავშირში შეეძლებენ ასევე მუშაობას თუ მოინდომ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, საქართველოში იქნება ისეთი მოთხოვნა, რომ არ საწასვლა მათ არ მოხდება. ჩემი პროგნოზია, რომ მაქსიმუმ 3 წელიწადში საქართველოში იქნება დეფიციტი სამუშაო ადგილების.